და თუკი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ გინდათ მხიარული ამბები. აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები. მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლედ მიტაგრძელი ულვაში. შხუბის თავი მეზობლები სნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში. გამარჯობა პატივცემულო ქალბატონო. ხომ ხართ კარგად? ვითომ არ იცის როგორ ვარ. გამარჯობასაც არ გეტყვი. კაი გამარჯობა შენი მეზობელო. როგორ ხარ? ბაზარში მიდიხარ ხო? არა, ბაზრიდან მოვდივარ. ხო ხედავ გავავსე ჩანთა ჰაერით. არც კი რცხვენია, დაგვიყენა მეოთხე საოცარი წელი. გრიგოლიჩ, ჩამოდი თუ კაცი ხარ თუ არა დევიწვი სირცხვილით. რასაა შენ რომ ჯიხვინე მანდ? ყველას კი არ უნდა მიაქციო ყურადღება. ერთი ორი უკმაყოფილო და უმადური სულ გამოხდება ყოველ ორკაში შემთხვევით. რა იყო? რამე ცუდი მოხდა? პირიქით, ჩემო მბრძანებელო, მე რამდენიმე წუთით მშობლიურ ანტარქტიდაშიც კი ვიგრძენი თავი. მართლა? ისე ცივად შეხვდა ეს ხალხი, რომ უცებ დაარტყა -38 გრადუსმა. მეც ისე დამასხა სიმწვის ოფლმა, რომ კი აღმოვჩნდი კაათ ავსტრალიის ტროპიკებში ხელად. დათიკონა, გამაგებინე ერთი, რატო გაუცივდა ამ ხალხს გული ჩემს მიმართ? რა ჩაიდინე ასეთი? მე რა შუაში ვარ ბატონო ბიძინ? სწორედაც რომ შუაში ხარ. აბა თავში მე ვარ, ხალხი ბოლოში და ვინ არის შუაში? რა თქმა უნდა შენ. ეუ, საღოლ გრიგოლიჩ, მასტერ სპორტა ხარ გადაბრალებაში. ეტყობა ვერ ასრულებ კარგად შენ მოვალეობებს. რასაც მავალებთ ყველაფერს დასკანალნა ვაკეთებ ბატონო ქველმოქმედ. ესე იგი ვერ აკეთებ თლადოსტატურად. თორემ ამ ადამიანების საყვედური ჩემამდე არ უნდა მოდიოდეს. უფრო მეტად უნდა გადაეტეხო ჯოხის ზურგზე დათიკონა. ვავა ფეხ-ქვეშ მიწა მეთუთქება. ახლაც ნიავივით უკან მოგზნებთ, მეტი რა გავაკეთო მე უბედურმა. ნიავივით კი დამსდევ, მაგრამ მაგ ნიავსაც ვერ მიმერავ, როგორც ჩემისთანა თავმდაბალ გენიოსს შეეფერება ისე. ჩაგირთოთ ტურბო? ახლავე ბატონო ბიძინ. ტიტე, დაუბერი სასწრაფოდ ბუნებრივი ვენტილატორი. მე კი თუ უბერავ, მაგრამ მაგის რა გადიხადა მაგ გენიოსმა 3 მილიონი? გამიეტანა ჯვერი 500 ლარიანი კონდიციონერი განვადებით. თავისივე ბანკი მაინც არ ეტყოდა ვარს და. იფ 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 რა კაია? წამოვიდა 120 წლიანი სიგრილე. ე ბიჭო, თუ ძმა ხარ ტიტე, მეც დამიბერე ცოტა თორემ ამეწვა სიმწრით ერთი ადგილი. ვე! რა ჭირს ამ ჩემი ზნაიბიარდებს ვა? რა შოვის ოსოია რა სპორტში ხომ? ლაპტოპი ვიყიდე და ფეისბუქი გავაკეთე. მალადეც შენ ფეისბუქი მაინც რო გააკეთე. ახლა ვეღარ იტყვის ხალხი 4 წელი აფერი გუუკეთებიაო. და მეხმარია ფრასიონი, იმნაირი რთული ყოფილა კაცის ტვინი ვერ იზამს. ამას ჟირაფის ტვინი თუ შეძლებს. მინდა ბატონმა ბიძინამ მეგობრების სიაში დამიმატოს და არ მიმატებს. ეუ, წასულია შენი საქმე სოსოია. ბიძინას მეგობრების სიაში არ შეყავხარ და საარჩევნო სიაში შეგიყვანს? ვაფშე არ მინდა ეს ფეისბუქი. ხო ვიძახი რა, ადნაკლასნიკები უკეთესია მეთქი, მაგრამ ვის ჯერა? რა ვარ ჯერა ძამია 4 წელია მთელი ოცნება მაგას არ ამტკიცებთ? გედი რე, სულ გადავაგდებ ამ ლაპტოპს. ამას ისევ კალკულატორი ჯობია. ზდაროვა ბიჭები. ზემლიაკს გუუმარჯოს. საიყა ეს ზახარიში დილაზე დიდი ბელადი რომ იყავდა საცხა თავის ნაზირ ვეზირებიანა. რა ვიცი ბიჭო, რაცხა უბედურად გასეირნება მე ინდომა დილა უთენია. რა იმერე? რა და ხალხმა პირდაპირ მიახალა სათქმელი იმ შენ ბიძინას. ისია გაბრაზებული რომ ეს ზუზუნობს მაღალი ძაბვის ბუტკას თავით. ეუფ, აბა მაგარი ამბავი იქნება საყველიეში. გაიწიე გვერდზე ბიჭო, რას დაბორიალებ შენ ჩაგიდგა წყალი ტროპიკულ ჭაჭებში? ბიძინა ბიძია დაიწყი ახლა თუ იწყებ თუ არა ნერვიულობისგან დევი მოკლე კუდი მონადირე წაღლივით. თუ თქვენ გესიამოვნებათ ბატონო ბიძინ, მე დავიწყებ. ვა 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 ვა. კარგად დავიწყე? გაჩუმდი ბიჭო, ვავას გაჩვენებ მე შენ. საშინელი მდგომარეობაა ქერის უბანში. როგორც გინდათ, ისე შემოაბრუნეთ ხალხი ჩემ და სასიკეთოდ. ნერვიულობის არანაირი საფუძველი არ გაქვთ ბატონო ბიძინა. აქ ვინც ვართ ყველანი თქვენ და სასიკეთოდ ვართ განწყობილნი და დანარჩენი 4 მილიონი რას ფიქრობს, ეგ რა გულთან მისატანია? მერე და ვინ გითხრა რომ გულთან მიმაქვს? უბრალოდ არჩევნები ახლოვდება და ხალხის განწყობა ამ დროს საყურადღებოა. არჩევნები უეჭველი მოგებული გვაქვს გრიგოლიჩ. ჩვენი ბიჭები ამბობენ ხალხს არჩევნებზე უეჭველი მივაცემინებთო. რას მივაცემინებთო? ხმასო. რომ მოვიგებთ ეგ მეც ვიცი. მაგრამ იქნებ დემოკრატიულად მოგებაც გვეცადა. ამიტომ რაღაცით უნდა გავახაროთ ამომრჩეველი. მაგი საკითხი რახანია მოგვარებული მაქვს ბატონი ბელადი. მსოფლიო ზვეზდები რომ ჩამომყავს 29 მილიონად. კი, როგორ არა, ნარმან. 29 მილიონად შენ ჩამოგყავს სულ. ვაიმე, გადავიხარხარე მოგრძალებულად. დე იცათ ახლა რა ვააცქმუტით ხელათი. მაგ 29 მილიონი ბიუჯეტის ფული არის და მასე დოუფიქრებლად ნუ მოკიდებთ ხელს ამ ხელაფურს. ამ გადარიცხვა განმორიცხვებში არაფერი გეიბნე სამე უნაიროთ. ამიტომ მაგ თანხა იიღე ნარმანია და მთლიანად გოდოურიცხე ბიძინა ბიძიას კანთ. აი, რა კარგი მქენი, ჩემი ლეიმურაზი რომ შევიძინე თავის დროზე. ამაზეა ნათქვამი, მყიდველი ყოველთვის მოგებულიაო. შენ კი რა ცვალე ლეიმურაზ. თან ამ გრანდიოზული შოუს პროდიუსერიც მე ვიქნები. ეს აზრი ახლა მე რომ მომსვლოდა თავში არ შეიძლებოდა? გამისკდა სათუთი გულის შურით. არა, შოუების დადგმა რომ შემიძლია ამას ვერ უარყოფთ. აბა მითხარი დათიკონა, რომელი მომღერლები ჩამომყავს თურმე? როგორი გენიოსი პროდიუსერი ხართ, ჩემო ცისკრის ვარსკვლავო. ისე ახარებთ ხალხის გულებს, რომ არც იცით უხარიათ თუ არა. ცოტა დამიცხრა ბოღმა. რომელი მომღერალები და რობი უილიამსები ჩამოგვყავს? ეროსი რამაზოტები, მარონ ფაივი და სულ ფირმენები. მარონ ფაივი არ გვინდა ბატონო ბიძინა. ფაივი ხუთს ნიშნავს და ხუთი კიდე ნაციონალებს. ამიტომ ჩამოვიყვანოთ მარონ ფოთი ვანი. ფოთი, ფოთი. ყოჩაღ ეკა, აი, რა კარგი ვქენი თავის დროზე. ხომ ვამბობდი, მყიდველი ყოველთვის მოგებულია მეთქი. მაგრამ ნამეტანი ხარჯიანი კონცერტი ხო არ გამოგვირვა მე და ჩემმა თავმა. იმიტომ რომ ვინც შენ ჩამომithვალე, არც ერთი არა მაინდა-მაინც დიდი ვარსკვლავი. რობი უილიამსი თორე ტოჟემნე კაბზონი. ამიტომ ხომ არ? ვაიმე, იმ აზრს ვენაცვალე, ჩემო ტვინიკოსო, შენ რომ ახლა თავში გიმწიფდება. ამიტომ საკუთარი ძალებით უნდა ჩავატაროთ მსოფლიო ვარსკვლავების კონცერტი. კი, მაგრამ შევძლებთ ბატონო ბიძინა? ბიჭო, 100 ქარხნის აგუგუნება შევძალით და ერთი კონცერტი რას მიქვია? აგერ რამაზოტის ნაცვლად თამაზოტი იმღერებს. მზად ვარ გრიგოლიჩ, ისე ვიმღერებ, რომ ხალხმა ჩემზე თქვას, ესტრადაზე პაგოდას ხნავსო. ბიძინა, აგერ ჩვენი ნარმანა კოკელი კაცი არის და იყოს ჯო კოკელი. აუ რა ვარი ვიმასხე შოუ ბიზნესურად. რასაა შენ ბიჭო რო უბერავ? ჯო კოკერი აღარაა ცოცხალი. შენ ხო რას ამბობ, სულ ცოცხალი ხარ პოლიტიკურად. კაი ბიჭი ხარ ლეიმურაზ. ეკა, ისე დროა შენც იფიქრო მუსიკალურ კარიერაზე. მარტოს გამიჭირდება ბატონო ბიძინა, დუეტში მირჩევნია ვინმესთან ერთად. რაიო? დუეტიო? აი, დიდო პროდიუსერო, ზებრა უილიამსიც მოვიდა. კარგია. ახლა ვინმე იტალიელის გვჭირდება. უყვარს ხალხს იტალიური ესტრადა. ბეტონო ბიძინა, გავიგე სასტავს ტისკავსო და მეც მოვედი. კარგ დროს მოხვედი ჩემო ტოტო. ტოტო თუ სოსო ბატონო ბიძინა? სოსო, მაგრამ სოსო კუტუნიო არ ჟღერს კარგად ამიტომ ტოტო კუტუნიო იქნები. თქვენი ხმა არ მესმის ქერის უბანი. მსოფლიო ვარსკვლავების კონცერტი იწყება. კონცერტს გახსნის დუეტი დაცემა, დუეტი სიგიჟე და დუეტი შოკი, რობი უილიამსი და ნიკოლ კიდმანი. I know I stand in line until you think you have the time to spend an evening with me. And if you go someplace, then say I know that there's a chance you won't living with me. Then afterwards we drop into a quick little place and they have a drink or two. And And then I go and spoil it all, singing something stupid like I love you, I love you, I love you, I love you. ვატყუებენ? ეს რა არის? აფერისტები არიან, აფერისტები! ეს რა ფული დაგვიბრუნეთ! ფული დაგვიბრუნეთ რომელი რობი უილიამსი, რომელი აქედან? ასე? მოიცადეთ ხალხო, ჯერ ტოტო კუტუნიოს არ მიმღერია. ვატყუებენ? ეს რა არის? აფერისტები არიან, აფერისტები! ეს ვიმღერე უკვე? უილიამსი, რომელი აქედან? ასე? ამოვდის უკვე ხელში. ხელში ამოხვიდეთ უკვე. ვი დედა, ეს რა გვიქნეს? ვაი დედა, ეს რა გვიქნეს კაცო, აუ? ხალხმა გაგვახალხა, რა იყო ეს, ა? ვაიმე დედა! მე მგონი არ იყო ცუდი კონცერტი. უნდა მოითმინოთ მეგობრებო, ხელოვნება მსხვერპლს მოითხოვს. მსხვერპლს კი მოითხოვს, მაგრამ ყველა მსხვერპლი შენ ჯიბეში რა ვაჩადის? თუი!.